ახლა კი დროა საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავიდეს ხოლმე. ბოლო სავაჭრო სესიაზე, ანუ გუშინ, ძირითადად ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 9.5%-ით გაიზარდა, თუმცა ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე დაღმასვლის ტენდენცია გვაქვს. როგორც თავად ხედავთ, სწორედ ამ წუთების მონაცემებით ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია 0.57%-ით არის შემცირებული. ასევე ეცემა Dow Jones-ის ინდუსტრიულ ინდექსში შემავალი კომპანიების ღირებულებაც და ვარდნის მაჩვენებელი 0.08%-ს შეადგენს. ხოლო ნასდაკის კომპოზიტორ ინდექს ამერიკულ ძირითად ინდექსებში ყველაზე ცუდი შედეგი აქვს და მისი ღირებულება 0.72%-ითაა შემცირებული. ზოგადად ამერიკული ინდექსების ვარდნა შეიძლება ითქვას, რომ უახლეს მონაცემებთან არის დაკავშირებული, რაც იმაზე მიუთითებს, რომ ამერიკაში სამუშაო ძალა იმ ტემპით არ ვითარდება, რა ტემპითაც ამას ანალიტიკოსები პროგნოზირებდნენ, რა თქმა უნდა, ეკონომიკის არასახარბიელო შედეგებს ინვესტორები და ტრეიდერები საბოლოო ჯამში ნეგატიურად იღებენ. ამერიკიდან ტრადიციულად ევროპასა და აზიაში უნდა გადავინაცვლოთ. ევროპის შემთხვევაშიც ფაქტობრივად გვაქვს ანალოგიური ვითარება. 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია 0.89%-ითაა შემცირებული. ფაქტობრივად არ შეცვლა მთელი დღის განმავლობაში შანხაის, ანუ ჩინური კომპოზიტურ ინდექსის ღირებულება, ხოლო ყველაზე კარგი შედეგი ძირითად ინდექსებს შორის იაპონიას აქვს, სადაც Nikkei-ის ინდექსი 0.91%-ით გაიზარდა და ამჟამად უკვე იაპონიის საფონდო ბირჟა თავის 33 წლიან მაქსიმუმს აქტიურად უახლოვდება. აქვე თვალი, რა თქმა უნდა, ენერგეტიკულ ბირჟასაც უნდა გადავავლოთ, სადაც ფასები შეიძლება ითქვას, რომ ცირედ შემცირებულია ნავთობთან მიმართებით. ამჟამად ბარელი ბრენტის ღირებულება $85-ში ადგენს, ხოლო WTI-ის ფასი $81-ის ფარგლებში მერყეობს. ამ კორექციის მიუხედავად უნდა აღინიშნოს, რომ ერთვიან პერიოდში ბირჟაზე ნავთობი თითქმის 15%-ით გაძვირდა, თუმცა ერთწლიან პერიოდს თუ დააკვირდებით, ვარდნის მაჩვენებელი ბრენტთან მიმართებით მაგალითად 14%-ია. აქვე რა თქმა უნდა თვალი უნდა გადავავლოთ რუსულ ნავთობსაც, რომელიც საქართველოსთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ამჟამად ბარელი ურალის ფასი უკვე $70 შეადგენს, ეს ერთ დღეში 2.5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთ თვეში მატების მაჩვენებელი 20%-საც კი აღწევს. უნდა აღინიშნოს, რომ ამჟამად რეალურად რუსული ნავთობი ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის მიერ დაწესებულ $60-იან საფასოლიმიძე $10-ით უფრო ძვირად ივაჭრება, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად საერთაშორისო ბირჟაზე რუსული ნავთობი ერთგვარად სანქციების დაარღვევით იყიდება, თუმცა მოგესანებათ ძირითადად ნედლი ნავთობის შესყიდვას ჩინეთი, ინდოეთი და თურქეთი აწარმოებენ, ხოლო ამ სახელმწიფოებს დიდი შვიდეულის სანქციები და ზოგადად რეგულაციები დიდად არ აღელვებთ, ამიტომაც ისინი უბრალოდ ამ სანქციას აიგნორებენ. რა შეეხება აქვე საქართველოსაც გეტყვით, რომ საქართველოში არ შემოდის ნედლი ნავთობის სახით რუსული ნავთობი, რადგანაც რაფინერებისათვის საჭირო ქარხნები უბრალოდ არ გვაქვს, ამიტომაც საქართველოში ყიდულობთ პირდაპირ გადამუშავებულ ნავთობპროდუქტებს, ამ შემთხვევაში ბენზინსა და დიზელს, ხოლო ორთავე მადგანი, რა თქმა უნდა, არ არის სანქციებული, ამიტომაც საქართველოში სანქციების დარღვევის საკითხსაც ადარდებელი ნამდვილად არ გვაქვს, თუმცა შეგვიძლია ვიდარდოთ იმაზე, რომ უახლეს მომავალში სავარაუდოდ საქართველოში ნავთობის, ანუ ამ შემთხვევაში საწვავის ფასები გაიზრდება, რადგანაც როგორც თავად ხედავთ, 20%-ითაა რუსულ ბაზარზე ნავთობის ფასი გაზრდილი, ეს კი რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ადგილობრივ ბაზარზეც აუცილებლად უნდა აისახოს. აქვე შეგვიძლია თვალი გადავავლოთ, რა თქმა უნდა, ბუნებრივი აირის ბაზარსაც ამ შემთხვევაში შემცირება გვაქვს ფაქტობრივად ყველანაირ დროით ჭრილში. დღის განმავლობაში 2.5%-ით დაეცა ბუნებრივი აირის ფასი ევროპაში, ერთ კვირაში 15%-ით, ერთ თვეში 19%-ით, ხოლო ერთწლიან პერიოდში ვარდნა კოლოსალური თითქმის 87%-ი გვაქვს. ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა მაღალ საბაზო ეფექტთან არის დაკავშირებული. მოგეხსენებათ, რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ გასულ წელს საერთაშორისო ბირჟაზე ბუნებრივი აირის ფასები რეკორდულად გაიზარდა, რადგანაც გასპრომმა ევროკავშირის ნავთობის და ასევე გაზის მიწოდება უბრალოდ შეუწყვიტა. ამ ყველაფერმა კი რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში გაზის გაძვირება გამოიწვია, თუმცა ახლა უკვე ვითარება დასტაბილურებულია. ევროკავშირი ალტერნატიულ მიწოდებლებზე გადაერთო, ხოლო რუსული გაზი და მათ შორის რუსული ნავთობიც სხვა სახელმწიფოებმა ეტაპობრივად ჩაანაცვლეს, ხოლო ამჟამად მეგავატი საათი ენერგიის ღირებულება ევროკავშირში €27 შეადგენს. აქვე თვალი, რა თქმა უნდა, უნდა გადავავლოთ მეტალების ბირჟასაც, სადაც ვარდნა გვაქვს 1%-ზე მეტითაა დღის განმავლობაში შემცირებული ოქროს ფასი და ამჟამად უნცია მეტალის ღირებულება $1952 შეადგენს, ხოლო ვერცხლის ფასი 2.5%-ითაა შემცირებული. მიუხედავად ამ კორექციისა, შეგვიძლია უფრო
გრძელვადიან პერსპექტივას გადავალოთ თვალი და დავინახავთ, რომ რეალურად ბირჟაზე ოქროს ფასი ერთწლიან პერიოდში 10%-ით აღაზრდილი, ხოლო ვერცხლის ფასმა დაახლოებით 21%-ით მოიმატა. Ако ратква онда твали крипто биржасац онда гадавалдот, садац агрето гоакс мцереди коррекция 0.78%-ით აშემცირებული საერთო ჯამში. ინდუსტრიის შეფასება და იგი ამჟამად 1 ტრილიონ 170 მილიარდ დოლარს შეადგენს. ბიტკოინის ფასი 28800 დოლარის ფარგლებში მერყეობს, კორექცია გვაქვს 1.37%, ხოლო კრიპტოაქტივის საბაზრო კაპიტალიზაცია 561 მილიარდი დოლარია. 219 მილიარდი ეთერიუმის კაპიტალიზაცია, რომლის ღირებულებაც 1.35%-ით აშემცირებული, ხოლო ერთი მონეტის ფასი 1828 დოლარს შეადგენს. და ბოლოს ტრადიციულად, რა თქმა უნდა, ეროვნული ვალუტის გასვლით კურსზეც უნდა გადავინაცვლოთ, რომელიც დღევანდელ სავაჭრო სესიაზე ამერიკულ დოლართან მიმართებით მცირედ გამყარდა და ამჟამად დოლარის ოფიციალური გასვლითი კურსი 2.72-ია. ევროს გასვლითი კურსი 2.97-ში ადგენს, ხოლო ბრიტანული ფუნტ სტერლინგის გასვლითი კურსი 3.35-ია. მოკლედ ამ ეტაპზე საერთაშორისო ბირჟებზე სხვა საინტერესო სიახლეები არ გამოკვეთილა, საქმე საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. გიორგი, სხვა მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ დღეს 1 აგვისტო, ასე რომ შეგვიძლია შევაჯამოთ საქართველოს საფონდო ბირჟის შედეგები, რომელიც ყოველთვის თვის ბოლოს, უფრო სწორად შემდეგი თვის პირველ რიცხვში შეგვიძლია შევაჯამოთ ხოლმე რა გვაქვს სიახლე. დიახ, გიორგი, სწორად აღნიშნე, თვის ბოლოს და ახალი თვის დასაწყისში ნამდვილად შეგვიძლია საქართველოს საფონდო ბირჟაზე ვისაუბროთ და ივლისში საქართველოს საფონდო ბირჟის საერთო ბრუნვამ თითქმის 11000 ლარი შეადგინა, რაც 4238 ლარით მეტია წინა თვესთან შედარებით. მთელი თვის განმავლობაში ბირჟაზე სულ ორი გარიგება დაფიქსირდა, რომლიდან ერთ-ერთი Liberty Bank-ს უკავშირდება, ხოლო მეორე საქართველოს ბანკს. ამ ტრანზაქციების შედეგად დღიურ საშუალო ბრუნვამ ივლისში 523 ლარი შეადგინა, რაც წინა თვეებთან შედარებით პროგრესადაც კი შეიძლება ჩაითვალოს, რადგან მაგალითად აპრილში ბრუნვა 0 ლარი იყო. გასათვალისწინებელია, რომ საქართველოს საფონდო ბირჟა ერთადერთი ორგანიზებული ფასიანი ქაღალდების ბაზარია საქართველოში, სადაც 23 კომპანიის აქციები და ობლიგაციებია განთავსებული. მათი საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია კი 758 მილიონ დოლარს შეადგენს. სამისთვის გეტყვით, რომ გასულ 2022 წელს ბირჟაზე საერთოდ ჯამში 34 გარიგება შედგა, რომელთა კუმულაციური მოცულობაც 6.6 მილიონ ლარს შეადგენდა. საინტერესოა ისიც, რომ გასული წლებისთვის 0 ლარიანი ბრუნვა საკმაოდ დამახასიათებელი მოვლენა იყო, რადგანაც 2021-2022 წლებში თვეების განმავლობაში ბირჟაზე ხშირად არც ერთი ტრანზაქცია არ ხორციელდებოდა ხოლმე. გიორგი, საინტერესოა რა მდგომარეობა არასაბრიჟო გარიგებების კუთხით, რადგან ეს მიმართულება უფრო აინტერესებს ხოლმე ქართულ ინვესტორებს, ქართულ საფონდო ბირჟაზე. ქართული კანონმდებლობიდან გამომდინარე, ნამდვილად ასეა ინვესტორებისათვის და მათ შორის ბიზნესმენებისათვის გაცილებით უფრო ხელსაყრელი არასაბირჟო გარიგებების დადება, ასე ვთქვათ, და ამიტომაც ფაქტობრივად ყოველთვიურად გვაქვს ერთნაირი მოცემულობა, რომ არასაბირჟო გარიგებების რაოდენობაც და მოცულობაც გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე საბირჟოსი და გამონაკლისი არც გასული თუ არ ყოფილა საერთო ჯამში. შედგა 9 გარიგება, რომელთა კუმულაციური ღირებულება იყო 2.863.000 ლარი, რაც რა თქმა უნდა 11.000 ლართან შედარებით უბრალოდ კოლოსალური განსხვავება და ეს ტენდენცია უკვე წლებია ფაქტობრივად გრძელდება, რომ არასაბირჟო გარიგებები თითქმის ყოველთვის უფრო მეტია, ვიდრე საბირჟო. ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ აუხსნათ, თუ რა იწვევს ქართული საფონდო ბირჟის ასეთ არასახარბიელო შედეგებს. ქართული საფონდო ბირჟა საკმაოდ რთულ ვითარებაშია, იმიტომ რომ პირველ რიგში მას კონკურენციაში უწევს ყოფნა, რა თქმა უნდა, არასაბირჟო გარიგებებთან და აგრეთვე გლობალურ ბაზართანაც, რადგანაც იმ კომპანიებს, რომელთაც აქვთ იმის ფუფუნება და შესაძლებლობა, რომ მაგალითად რესტრუქტურიზაცია განიცადონ და საფონდო ბირჟაზე დასალისთან მოებზადონ, მათ რა თქმა უნდა ურჩევნიათ, რომ გაცილებით უფრო მაღალი ბრუნვის კონე ბირჟაზე გავიდნენ, ვიდრე საქართველოს ბირჟა, სადაც როგორც ხედავთ, ბრუნვა თვიური 11000 ლარია, რაც არც ერთი ყოფილი კომპანიისათვის საინტერესო შეთავაზება ნამდვილად არ არის, ამიტომაც მათ ურჩევნიათ, რომ მაგალითად იგივე ლონდონის საფონდო ბირჟაზე გავიდნენ, რაც მოგესალმებით ქართულმა უცხოელესმა ბანკებმა სწორედ ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს, რაც რა თქმა უნდა ლოგიკურიც არის. კიდევ ერთი დაავყოლება ეს რა თქმა უნდა რეგულაციებია, რადგანაც საფონდო ბირჟაზე დასალისტად რთული პროცედურის გავლა არის საჭირო, რაც რა თქმა უნდა ხშირად საკმაოდ დიდ ხარჯებთან და ტექნიკურ გამოწვევებთან არის დაკავშირებული, რომლის გავლაც კომპანიებს ასე თუ ისე არ უღირთ, ამიტომაც ხედავთ, რომ ფასიანი ქაღალდების უშუალოდ წილობრივი აქციების მიმართულებით გვაქვს უკვე წლების განმავლობაში ფაქტობრივი სრული სტაგნაცია. ამ ყველაფრის ფონზე რა შეიძლება იყოს პერსპექტივა საქართველოს საფონდო ბირჟის?
საქართველოს საფონდო ბირჟას ამჟამად ორი ძირითადი პერსპექტივა აქვს, რაზეც რა თქმა უნდა ქართული ანალიტიკური ორგანიზაციების და თავად საფონდო ბირჟაც ცხადად მიუთითებს. ეს პირველ რიგში ეს არის საინვესტიციო ფონდების გააქტიურება. არ არის გამორიცხულება საქართველოს საფონდო ბირჟაზე საინვესტიციო ფონდები უფრო აქტიურად გამოჩნდნენ და მათ მიმართ ალბათ საზოგადოების ინტერესი უფრო მაღალი იქნება და მეორე მიმართულება, რომელიც კაცლებით უფრო ასე ვთქვა წარმატებულია და ასე ვთქვა ფეხსაც საკმაოდ სწრაფად იკრებს, არის ობლიგაციები, ამ შემთხვევაში კორპორაციული ობლიგაციები, რადგანაც საქართველოში არის ნამდვილად რამდენიმე ისეთი მსხვილი კომპანია და ასევე საშუალო ზომის კომპანიაც, რომელთაც აქვთ იმის საშუალება და რესურსი, რომ ობლიგაციები გამოსცენ, ანუ რეალურად ინვესტორების მხრიდან ფასიანი გაყალდები, სანაც ხოდ ვალდებულებები აიღონ და სავარაუდოდ სწორედ ეს არის ის მიმართულებები, რომლის მიმართულებითაც ზოგადად ქართული საფონდო ბირჟა უახლოეს მომავალში უნდა განვითარდეს.